ბათუმში წრიულების და მოედნების გამწონება გრძელდება. სამუშაოები დღეს ევროპის მოედანზე მიმდინარეობს. აქ ოქროსფერი ტუია, ბარბარისი და ჰორტენზია დაირგვება. იგეგმება მცენარეების მიმდებარე დეკორატიული ქვიშის და ერთწლოვანი ყვავილებით გაფორმებაც. გამწონების სამსახურის ხელმძღვანელის თქმით, ერთწლოვანი ყვავილები და მრავალწლოვანი მცენარეები ბათუმში არსებულ ყველა წრიულზე დაირგვება. წრიულები უნდა დასრულდეს ყვავილებით და ახალშემოტანილი მცენარეებით. ბონის მიმართულებით, რომ წრი დიდი წრიულია, იქაც დაემატება მცენარეები და მთელი ქალაქი იქ, სადაც ვთვლით, რომ საჭიროა გამწვანდეს და იყოს ევროპული დონის გამწვანება, იქ, სადაც ტურისტი მოძრაობს განსაკუთრებით, იქ ყველგან რესურსი ყოფნის და ყველგან გავაკეთებ გამწვანებას.